გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღის ამბებს 4-ზე, რომელსაც თამარ ჩიხლაძე და ტელეკომპანია პირველის გუნდი წარმოგიდგენთ. არ არის საჭირო ნახევარი სიმართლით ილაპარაკო, ასე დაწერა IMC-ის წარმომადგენელმა სოფო ვერძულმა სტატუსში, რომელიც 20-21 ივნისის ღამის მოვლენებში ყველა მხარის პასუხისმგებლობას ეხება, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის. სტატუსი იწყება შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან გადადგომის აუცილებლობაზე საუბრით და სრულდება ოპოზიციის, კონკრეტულად კი ნაციონალური მოძრაობის ქმედების შეფასებით. წაგიკითხავთ ფრაგმენტს. პოლიტიკოსების ნაწილის როლი 20 ივნისის აქციაზე იყო დესტრუქციული, უპასუხისმგებლო და სამარცხვინო. ნიკამელიას გავრცელებული ვიდეო, რომელშიც თითქოს შოკის მომგვრელი სიმშვიდე ჩანს, ჯერ ერთი არ ფარავს იმ პერიმეტრს, სადაც ზუსტად ამ დროს პოლიციასთან შეტაკება გრძელდება და მეორეც არ ცვლის იმ როლს, რომელიც ნიკამელიამ ამ აქციაზე მანამდე ითამაშა. შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობიდან გადადგომის სამართლიანი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად არ არის საჭირო ნახევარი სიმართლით ილაპარაკო. თვალი დახუჭო პოლიციელებზე თავდასხმის ფაქტებზე, რომელიც მოხდა და მოხდა არაერთხელ 20-21 ივნისს. არ გჭირდება თვალი დახუჭო და ენა ვერ მოიბრუნო იმ უპასუხისმგებლო პოლიტიკოსებზე, რომლებმაც სიტუაციის დეესკალაციისთვის არაფერი გააკეთეს და პირიქით საშიშად გამოიყენეს შეკრებილი ხალხის ემოცია. ეს გახლავთ სოფო ვერძულის სტატუსი, რომელიც ცოტა ხანში იქნება ჩვენი სტუმარი. მანამდე კი გეტყვით, რომ ამ სტატუსს მოჰყვა დიდი Facebook დისკუსია და უთანხმოება ევროპული საქართველოსა და ნაციონალური მოძრაობის წევრებს შორის. ჯერ ოთო კახიძემ დაწერა, რომ ნაცმოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარეს ნიკამელიას არ უნდა გაეკეთებინა პროვოკაციული და სრულიად უპასუხისმგებლო მოწოდება პარლამენტის ეზოში მშვიდობიანად შესვლის თაობაზე. შემდეგ გიგა ბოკერიამ თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა ამ სამართლიან კრიტიკას უნდა შეეგუოს, ან არ უნდა შეეგუოს და ამ თემაზე იკამათოს. ოპოზიციურმა პარტიამ კრიტიკა არ მიიღო და არ შეეგუა. ნიკამელიამ დაწერა, რომ მისი კოლეგები თავისი განცხადებებით უნებლიე მაშვალ რგოლებად მოევლინენ ივანიშვილის რეჟიმს. ევროპული საქართველოს გუნდისგან განსხვავებული აღმოჩნდა გიგი უგულავას აზრი, რომელმაც თქვა, რომ კინკლაობა და ხელის გაშვერა ცუდად გამოიყურება და ამ დისკუსიის დრო მოვა, მაგრამ ეს დრო ახლა არ არის. ამ პოზიციას პარტია განიხილავს პოლიტსაბჭოს ხდომაზე და ჩვენს ეთერში ოთო კახიძემ დაადასტურა, რომ გიგი უგულავასთან ამ საკითხზე პარტია ვერ თანხმდება. ვნახოთ ეს ფრაგმენტი. ლაპარაკი იმაზე, რომ თითქოს მე რაღაც მაშველი რგოლი რაღაცა უხერხულია ნიკას მხრიდან. მე ნიკას ადგილას ასეთ განცხადებას არ გავაკეთებდი. მაშველი რგოლი არის ის უპასუხისმგებლო განცხადებები, რომელიც ნაციონალური მოძრაობის სხვადასხვა ლიდერებისგან ჩვენ ამ წლების განმავლობაში გვესმის რევოლუციურ სცენარებსა და ასე შემდეგ. პარტიაში ამასთან დაკავშირებით ერთიანი პოზიცია არ გვაქვს. არსებობს გარკვეული აზრთა სხვადასხვაობა. მე დარწმუნებული ვარ, რომ პარტია მოიწევს პოლიტიკურ საბჭოს, სადაც ფართო, ასე ვთქვათ, მსჯელობა გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით, ზოგადად ოპოზიციურ წყალებში ერთიანობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს ერთიანობა რადგან ცალმხრივად წარმოუდგენია ვიღაცეებს, რომ აქედან ჩვენ თავი უნდა შევიკავოთ კრიტიკაზე, იქედან უნდა გვეძახონ მოსყიდულები, გარიგებულები, ბიზნეს მონები და სხვადასხვა ტიპის ეპითეტებით უნდა გვამკობდნენ წლების განმავლობაში და ჩვენ აქედან ხმა არ ამოვიღოთ, მაშინ როდესაც ლეგიტიმურია სრულიად კრიტიკა და დიახ, ჩემთვის პარლამენტში ხელაწეული მშვიდობიანად შესვლა საშვის გარეშე და კანონდარგების პროცედურის გარეშე მიუღებელია. ძალიან გული დამწყდა, როცა ბატონმა გიორგი ბარამიძემ ნაცმოძრაობიდან მოითხოვა, ასე ვთქვათ, ჩემი ამ პოზიციის შეფასება და გიგი უგულავა დადგა არა ჩემ მხარეს, არამედ ნიკამელიას და გიორგი ბარამიძის მხარეს. ეს ჩემთვის ძალიან გულდასაწყვეტი იყო. მე ვფიქრობ, რომ აქ დატოვებს ის პარტია შეგიძლიათ. არა, ამაზე საუბარი. პარტიის აი მისი პირადი გადაწყვეტილებაზე რა მოლოდინი. ამაზე საუბარი. დატოვებაზე საუბარი. არსებობს გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღოს პოლიტსაბჭომ და პარტიამ უნდა იმსჯელოს. პარტია არ არის არც გიგი უგულავა, არც ოთო კახიძე, არც გიგა. შეიძლება პირადმა გადაწყვეტილებამ დაასწროს ამას. არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსები ხშირად უშვებენ შეცდომას. ეს რაღაცები ხდება ხოლმე. ეს შეცდომები ხდება, მაგალითად, ჩვენმა პოლიტსაბჭომ ერთხელ მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ შევერთებოდით ნაცმოძრაობის დაანონსებულ მიტინგს, მაგრამ გიგი უგულავა ინდივიდუალურად დაესწრო ამ მიტინგს. ჩემთვის ეს იყო შეცდომა მისი მხრიდან. ახლაც ვთვლი, რომ შეცდომას უშვებს, როდესაც პარალელს ფოფხაზეს თანავლებს, როდესაც ბოკერიასა და კახიძეზე არის საუბარი და ნაცმოძრაობის მხარეს იჭერს, როდესაც ისინი ამ შემთხვევაში მართლები არ არიან. თემაზე საუბარს განვაგრძობთ თავად სოფო ვერძულთან ერთად IMC-ის წარმომადგენელი, რომლის სტატუსაც მოჰყვა დიდი უთანხმოება, დიდი განხილვა სოციალურ ქსელში. მისგან მოვისმენთ პირადად მის პოზიციას. სოფო, როგორც მივხვდით, თქვენი სტატუსი ეხებოდა IMC-ის ანგარიშს, ეყრდნობოდა IMC-ის ანგარიშს. ეს არ იყო, თქვათ, კერძო სუბიექტური შეფასების მატარებელი, ეს იყო გამყარებული იმ ფაქტებით, რაც IMC-მ წარმოგვიდგინა ხომ ამ ანგარიში. აქ არის ძალიან ბევრი თემა და უნდა მივყვეთ ნაწილ-ნაწილ, ცალკე ხელისუფლების, ცალკე ოპოზიციის პასუხისმგებლობა, თუმცა იყო ერთი თემა, რაც არ მოეწონა ოპოზიციის
იმ ნაწილსაც, რომელიც ვთქვათ მელიას ნაწილში გეთანხმებოდათ. ეს იყო კითხვა, ეს აქცია იყო ძალადობრივი თუ მშვიდობიანი და აქედან რომ დავიწყოთ, ხელისუფლებამ იმ დღეს დაშალა ძალადობრივი თუ მშვიდობიანი აქცია. პირველ რიგში მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. ძალიან ბევრი აურზაური მოყვა ამ პოსტს და ძალიან დიდი მადლობა რომ მაძლევთ საშუალებას ღია ეთერში გაუცე კითხვებს პასუხი. ეს პოსტი რომელიც გამოვაქვეყნე არ იყო მიმართული არც ოპოზიციისკენ და არც ხელისუფლებისკენ, ზუსტადაც მიუმართავდი ხალხს, რომელიც ძალიან დაბნეული უყურებს მიმდინარე მოვლენებს და მინდოდა დამატებითი განმარტებების გაკეთება იმის შემდეგ, რაც გამოქვეყნდა სოციალურ ქსელებში ნიკამელიას ვიდეო, რომელმაც გახსნა დისკუსია იმ თემაზე იყო თუ არა აქციის მონაწილეთა ნაწილის ქმედებები ძალადობრივი და ამდენად პოლიციას ჰქონდა თუ არა 20 ივნის უფლება ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში. და გავაკეთე რამდენიმე განმარტება, რომელზეც ალბათ გვექნება ჩვენ დღეს საუბრის საშუალება. ეს შეფასებები ჩვენ მათ შორის 4 ივლისის ანგარიშში გვიწერია, თუმცა მაშინ რატომღაც ალბათ სრულად ანგარიში არავის არ წაუკითხავს იმ ხალხს, რომელიც ახლა ამ დღეების განმავლობაში გვაკრიტიკებს, ამიტომ არ მოყვა ასეთი აჟიოტაჟი და შემიძლია ახლა ღია ეთერში კიდევ ერთხელ განმარტო ჩვენ ანგარიში ვუთითებთ რომ 20 ივნის, როდესაც 7 საათიდან პარლამენტის წინ დაიწყო ანტისაოკუპაციო აქცია, რამდენიმე საათის განმავლობაში სრულიად მშვიდობიანად ლეგიტიმურ პროტესტს გამოხატავდა შეკრებილი საზოგადოება, თუმცა დაახლოებით 10 საათისკენ, მაშინ როდესაც ამოიწურა ის ვადა, რომელიც ნიკამელიას მიერ იყო მიცემული ხელისუფლებისთვის, სწორედ მის მოწოდებებს მოყვა გარკვეული პირველი ეპიზოდი შეტაკების პოლიციასთან და ამის შემდეგ დაიწყო რამდენიმე ეპიზოდად უკვე მძიმე დაპირისპირება ფიზიკური პოლიციასთან. დაახლოებით 12 საათამდე გრძელდებოდა ის, რასაც ყველა ერთად ხედავდით და ჩვენ ანგარიში ვამბობთ, რომ ამ და სხვა ფაქტორების გამო დაახლოებით 10 საათიდან ეს შეკრება გახდა ძალადობრივი ბუნების მატარებელი, რაც არ მოითხოვს იმას, რომ რუსთაველზე აქციაზე მდგომი ყველა ადამიანი უნდა მონაწილეობდეს ძალადობრივ ქმედებებში. ეს კითხვა ქონდა სწორედ ოთოკაკიძეს, რომ აი ამ 200 კაცის ძალადობა რატომ ვრცელდება და 15000 კაცი ხა ეს რიცხვები ვთქვი კახა საბანაძის ინტერვიუდან, რომელიც ამბობდა, რომ 200-300 კაცი იყო წინ, თუმცა მთლიანად აქციაზე იყო 15000. რატომ ვრცელდება მათი აგრესიაო აი არც ყველა პოლიტიკური ოპოზიციის ყველა ლიდერზე არ ვრცელდებოდა ის, რაც მიწერია და არც აქციის ყველა მონაწილეზე არ ვრცელდება. თუმცა როდესაც ჩვენ უფლების დარღვევის სტანდარტით ვსაუბრობთ, რამდენიმე კომპონენტი გვაქვს შესაძლებელი. ას ძალიან კარგად იცის ოთარ კახიძემ, ისე როგორც სხვა იურისტებმა ძალიან კარგად იციან, რომ პირველ რიგში უნდა შეაფასო პოლიციას კონკრეტულ მომენტში აქვს თუ არა უფლება ჩაერიოს შეკრების თავისუფლებაში. 10 საათის შემდეგ ჩვენ ვფიქრობდით, რომ მაშინ როდესაც ცალკეული დემონსტრანტების დაკავებამ შედეგი ვერ გამოიღო, ფიზიკურად კორდონმა, რომელიც პოლიციას გაკეთებული ჰქონდა, ამან შედეგი ვერ გამოიღო და დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მრავალ ეპიზოდიანად გრძელდებოდა ამ ადამიანების მხრიდან ფიზიკური დაპირისპირება პოლიციასთან. ეს იყო ლეგიტიმური საფუძველი, რომ პოლიციას რეაქცია მიეცა იმაზე, რაც ხდებოდა. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აქ ვასრულებთ პოლიციის ქმედებების შეფასებას. ამის მერე იწყება მთავარი, რამდენად პროპორციული, რამდენად ლეგიტიმური იყო ძალა, რომელიც გამოიყენა პოლიციამ. ეს უფლების საერთოდ სხვადასხვა მხარეა. ერთია პოლიციას ჰქონდა თუ არა ქმედების უფლება და ჩვენ ვამბობთ, რომ ეს უფლება პოლიციამ მიიღო მაშინ, როდესაც რამდენიმე საათის განმავლობაში არ დაწყნარდა დემონსტრანტთა ნაწილი და პრაქტიკულად შეუძლებელი გახდა მშვიდობიანი დემონსტრაციის გაგრძელება, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ პოლიციის ქმედებას საერთო ჯამში ვარქმევთ ლეგიტიმურს. სწორედ იმ არაპროპორციული ძალის გამო, რომელიც მრავალი საათის განმავლობაში იყო პირდაპირ ეთერში და ეს ყველა ვნახა, სხვადასხვა ეპიზოდის და მძიმე ეპიზოდის გამო, რომელსაც პოლიციის ქმედებებში ვხედავდით, თვითნებური დაკავებების გამო, რომელიც დილამდე გრძელდებოდა, ცალკეული დაკავებულების მიმართ გამოყენებული არაპროპორციული ძალის გამო, ჩვენ საერთო ჯამში ვამბობთ, 20 ივნის მართალია პოლიციას ჰქონდა ლეგიტიმური უფლება ჩარეულიყო შეკრების თავისუფლებაში, მაგრამ ის გაცდა ამ ლეგიტიმურ მიზანს, როდესაც გამოიყენა არაპროპორციული ძალა და საერთო ჯამში დაარღვია მშვიდობიანი დემონსტრანტების უფლებაც და ზოგიერთ შემთხვევაში დაკავებულების უფლებაც, რომლებიც უსაფუძვლოდ დააკავა ან მათ მიმართ ძალა გამოიყენა. დღეს კახა საბანაძის ინტერვიუ იყო და უფრო დეტალურად კითხავთ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე, თუმცა აი ოპოზიციის თემა რომ ამოვწუროთ, სამართლებრივად როგორ ფასდება ნიკამელიას ქმედება. გასაგებია რომ თქვათ პოლიტიკურად ეს იყო უპასუხისმგებლობა, შეძლო დეესკალაციისკენ გადაედგა ნაბიჯი და ასე არ მოხდა თქვენი აი სამართლებრივ ნაწილში რამდენად მართალია ხელისუფლება მელიასთან. ორი სიტყვით ვიტყვი პირველ რიგში იმ აურზაურზე, რაც ამ ნაწილს მოყვა, ჩემი სათქმელი მთავარი ის იყო, რომ პოზიციის და ოპოზიციის პასუხისმგებლობა ერთმანეთში არ იქვითება და ეს კარგად უნდა გვესმოდეს. ის რომ ვიღაცა არის პასუხისმგებელი პოლიციის ქმედებებზე და არის და ეს პირველი წერია ამ ანგარიში, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი, ინდივიდუალური პოლიციელების სხვა ფიგურები პასუხისმგებელი არიან იმაზე, რაც მოხდა, ეს საერთოდ არ ნიშნავს იმას, რომ მეორე მხარეს არანაირი პასუხისმგებლობა არ დგას და ესენი ერთმანეთს არ მისა შედეგობრივად რა სხვაობა ერთის პასუხისმგებლობა
პასუხისმგებლობა შორის. რა თქმა უნდა, წონაშიც, ზომაშიც იქნება სხვადასხვა დოზის პასუხისმგებლობა, მაგრამ პასუხისმგებლობები არსებობს და შეგვიძლია გავანაწილოთ. ეს იყო სწორედ ამის თქმის საფუძველი, რომ არანაირმა კონიუნქტურამ ჩვენ არ უნდა გვაიძულოს, რომ ვილაპარაკოთ ნახევარი სიმართლე. აქ არის შინაგან საქმეთა მინისტრის და ზოგადად შინაგან საქმეთა სამინისტროს პასუხისმგებლობა, რომელიც იქნება ისეთი, როგორიც უნდა იყოს და იქნება, თუმცა არის სხვა ფიგურების პასუხისმგებლობაც, რომელსაც ხედავს საზოგადოება და უბრალოდ არასწორია ამაზე თვალი დავხუჭოთ. რაც შეეხება სამართლებრივ ნაწილს, მე ვფიქრობ, რომ 315 მუხლი, ანუ ხელისუფლების დამხობის მუხლი, რომლითაც დაიწყო პროკურატურამ გამოძიება რამდენიმე დღის შემდეგ, ეს მუხლი ჩემთვის პირადად განსაკუთრებით იმ რაღაცა გამოცდილებებთან, რომელიც ამ ქვეყანას ქონია დამხობების საქმეებთან დაკავშირებით, არის შემოტანილი ამ დისკუსიაში, იმიტომ რომ რაღაცა საზოგადოების ორიენტირები მიაბრუნოს სხვა მხარეს და ეს დისკუსია უფრო შეამსუბუქოს, რაც საზოგადოებაში მიდის, თუმცა თავისთავად მოწოდების ნაწილში და დემონსტრანტთა ნაწილის მხრიდან ძალადობრივად პოლიციელებთან ურთიერთობის ნაწილში, ამას ჯგუფური ძალადობის კონტექსტში გამოძიების ლეგიტიმურობის საკითხს მე ვხედავ, რომ ამ მიმართულებით გამოძიება გაგრძელდეს. თუმცა დამხობის 315 მუხლის სხვა კომპონენტების ნაწილში მე ვფიქრობ, რომ ეს უფრო პოლიტიკური გადაწყვეტილება იყო, რომ ეს დისკუსია ამ თემით თითქოს გაჩერებული იყო, ან მომკვდარ იყო, რაც არ მოხდა და არ მოხდება როგორც წინა შემთხვევებში, წინა წლებში ეს ამან შედეგი ვერ გამოიღო და მიზანს ვერ მიაღწია. კი ბატონო, ეხლა გადავიდეთ უკვე ხელისუფლების პასუხისმგებლობის თემაზე. დღეს კახასაბანაძის ინტერვიუში იყო ასეთი საინტერესო დეტალი, რომ მაგალითად შეუძლებელია იმ პოლიციელის ვინაობის დადგენა, რომელმაც დაასახიჩრა მაკო გომური და მას დააკარგვინა ერთ თვალში მხედველობა, რადგან იქ იყო საუბარი, რომ ეს ტყვია, რომელიც იქნა გამოყენებული, დამიზნებით არ შეიძლება მისი სროლა და ამის დადგენა იქნება შეუძლებელი. ამას გვეუბნება შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, მაშინ როცა გამოძიება არ არის დასრულებული, ეს რისი ნიშანი შეიძლება იყოს ამ ტიპის უარყოფა, ერთგვარი თავშივე გამორიცხვა იმის, რომ დაისჯება ეს კონკრეტული ადამიანი. ფორმალურად თუ გავყვებით ამ განცხადებას, რა თქმა უნდა, არანაირი გავლენა არ უნდა კონდეს პროკურატურაში მიმდინარე გამოძიებაზე და ამან არ უნდა შეუკრას ხელფეხი პროკურატურას, რომ ყველა მიმართულებით გამოძიება აწარმოოს. ყველა დაზარალებულმა, განსაკუთრებით იმ ადამიანებმა, რომლებმაც გამოუსწორებელი შედეგი მიიღეს 20 ივნისს, უნდა ნახონ ამ საქმეზე აღსრულებული მართლმსაჯულება და ვერანაირი უკან დასახევი შინაგან საქმეთა სამინისტროს ვერ დარჩება ამ საქმეში. არ ვიცი აქ როგორც უნდათ ისე, როგორც უნდა პროკურატურას ისე მოაგროვოს მტკიცებულებები, რომელი იარაღიდან იყო გასროლა ტყვის შესაბამისად ის რაღაცა ნარჩენები თუ კომპონენტები, რომელიც შეიძლება იყოს ამოღებული, ვის ეკუთვნოდა ეს იარაღი, იმ ტერიტორიაზე ვინ იდგა, ბევრი რამით, ვიდეო კადრები და ასე შემდეგ, ბევრი რამით, ჩვენებებით პოლიციელების მესმის, რომ რთული საქმეა, მაგრამ უკან დასახევი აქ არც პროკურატურას და არც შინაგან საქმეთა სამინისტროს არ აქვს, რაც უფრო მალე გაეცემა ამ კითხვის პასუხი უკეთესია ამ ქვეყნისთვის და ერთხელ და სამუდამოდ თუ კი გვინდა რომ 20 ივნისის მოვლენები არ დარჩეს ტრაგედიად და ვისწავლოთ რაიმე გაკვეთილი გამოცდილება ამ ქვეყანამ მიიღოს აქედან, პირველი ეს არის ხელისუფლების პასუხისმგებლობა, როგორც პოლიტიკური, ისე ზოგიერთ შემთხვევაში სამართლებრივი იქ სადაც ეს დადგება, ისევე როგორც პასუხისმგებლობა სხვა პოლიტიკური ჯგუფების, რომლებმაც სიტუაციის დეესკალაციისთვის არაფერი არ გააკეთეს. ეს იქნება გამოცდილება, რომელსაც ჩვენ მივიღებთ. თუ ამას არ გავაკეთებთ და დარჩება ყველაფერი ისევ დაწყებულ გამოძიებებად, უპასუხისმგებლო პოლიტიკოსებად და ასე შემდეგ, ეს იქნება უბრალოდ კიდევ ერთი ტრაგიკული ფურცელი ამ ქვეყნის ისტორიაში, რომელიც გაკვეთილს ვერ გვასწავლის და მომავალი ხელისუფლებები, მომავალი ოპოზიციები დაუშვებენ იგივე შეცდომას. ამიტომ მაკო გომურმაც, სხვა დაზარალებულებმაც, მათ არ აინტერესებთ გამოძიება რა სირთულეებისგან შეიძლება იდგეს და მეც არ მაინტერესებს. მე მგონია რომ აქ უკან დასახევი არ აქვს არც ერთ უწყებას და ძალიან მალე, როგორც პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი, ისე სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა იყოს ძალიან ნათლად გამოკვეთილი და საზოგადოება ამაზე უნდა გაიგოს. სამართლებრივი პასუხისმგებლობაზე როცა ვსაუბრობთ, ხედავთ ორი მიმართულებით პროცესი. ერთის მხრივ ეს პროცესი მიდის სწრაფად, როცა საქმე ეხება თუნდაც ოპოზიციის ლიდერებს, ან დაკავებულებს, როცა ეხება და ასე შემდეგ. და მეორეს მხრივ 25 დღის განმავლობაში არ გვყავს არც ერთი სამართალდამცველი, რომლის მიმართაც კონკრეტული პრეტენზიის არსებობის შესახებ მაინც გვეცოდინებოდა, ვიცით მხოლოდ უფლებამოსილების შეჩერების შესახებ. აი, თქვენს რეკომენდაციებშიც ნათქვამია გონივრულ ვადაზე. გამოძიების, როგორ ფიქრობთ, ამ გონივრულ ვადას უკვე გასცდა თუ არა ხელისუფლება 25 დღის შემდეგ, სწორედ ასეთი პასუხით, რომ მათ არ შეუძლიათ ილაპარაკონ გამოძიების თუნდაც პირველად შედეგზე, როცა საქმე ეხება სამართალდამცველთა პასუხისმგებლობას. კი ბატონო. პოლიტიკური პასუხისმგებლობის ნაწილში მე უკვე ვთქვი და მე მგონია რომ აქ მთავარი საფუძველი რის გამოც ჩვენ მინისტრის პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ვაყენებთ, ეს არის არა
აქციის დაშლის კანონიერების საკითხი, რომელზეც შეიძლება იურისტებმა დავა გააგრძელონ სამართლებრივი საფუძველი იყო თუ არ იყო. ამის მთავარი საფუძველი არის რამდენიმე საათიანი მრავალჯერადი ერთი პოლიციელის მიერ ჩადენილი გადაცდომები, რომელიც საერთო ჯამში სისტემურ პრობლემაზე მიუთითებს. ფაქტია, სისტემამ ვერ იმუშავა, იმიტომ რომ ბრძანება იყო ისეთი, როგორც იყო თუ ბრძანება უბრალოდ ქვედა დონეზე ისე ვერ იმუშავა, როგორც იყო გაცემული. ამას ახლა არ აქვს ხალხისთვის მნიშვნელობა. არის მძიმე შედეგი, რომელიც სისტემურ პრობლემაზე უთითებს და ამ სისტემურ პრობლემაზე, რა თქმა უნდა, სისტემის მენეჯმენტმა უნდა აიღოს პასუხისმგებლობა, რაც შეეხება სამართლებრივ ნაწილს. როგორც ყოველთვის კვლავ იგვიანებს სამართალდამცავი ორგანოების პასუხისმგებლობის საკითხის გამოკვეთა, მაშინ როცა წინ უსწრებს სხვა ფიგურანტების დაკავებები. კიდევ ერთხელ მე არ ვფიქრობ, რომ რომელიმე პასუხისმგებლობა ერთმანეთს ქვითავს, ამიტომ ყველა მიმართულებით გამოძიება გასაგრძელებელია, მაგრამ არსებობს ვიდეო კადრები, სადაც პოლიციელების იდენტიფიცირება უკვე შესაძლებელი იყო, უკვე მარტივად ამის გაკეთება შესაძლებელი იყო და თუ თლიანად 20 ივნისის მოვლენებზე გასაგებია, რომ გამოძიება დასრულებული ვერ იქნება, რამდენიმე ეპიზოდზე მაინც, რომელიც ყველამ ჩვენი თვალით ვნახეთ და საზოგადოებას თვალში აქვს ეს კადრები და მის კონკრეტული კადრები, რომელსაც როდესაც ოპერატორს ესვრის სპეცრაზმეების სახელი და გვარი დაიწერა. არ არის საჭირო, ჩვენ დამატებით და გონივრულ დროზე ვლაპარაკობდეთ. რა თქმა უნდა, არის ამ საქმეში სხვა ეპიზოდები, რომელსაც გამოკვლევა დაჭირდება დამატებით, მაგრამ ის რომ არც ერთ ნაწილში ჯერჯერობით, არც ერთი სამართალდამცავის სამართლებრივი პასუხისმგებლობა გამოკვეთილი არ არის და მხოლოდ შეუჩერდა რამდენიმე მათგანს უფლებამოსილება, ეს რა თქმა უნდა ამ გამოძიების ხარვეზულობაზე მეტყოლებს, რომელსაც პროკურატურა აწარმოებს. კარგი, გიორგი გახარიას პასუხისმგებლობაზე თქვით, მაგრამ აქაც მაინტერესებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე, როცა ვსაუბრობთ, რას ნიშნავს პასუხისმგებლობას ვიღებ თანამდებობაზე დარჩენით? აი ესეთი ფორმულა შემოგთავაზა შინაგან საქმეთა მინისტრმა, ეს რა ტიპის პასუხისმგებლობის აღებაა? არ ვიცი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში პასუხისმგებლობის ასეთი შინაარსი გასაგები ნამდვილად არ არის და არც ცნება პასუხისმგებლობის, როდესაც პრობლემა არის სისტემური და კიდევ ერთხელ ვნახეთ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ აქციის დაშლის დროს ვერ იმოქმედა იმგვარად, რომ თავიდან აეცილებინა ძალიან მძიმე შედეგები. უბრალოდ არ ქონდა პოლიციას ისეთი ტაქტიკა, ისეთი სტრატეგია ამ აქციის მართვის და შემდგომში აქციის დაშლის თუნდაც, რომელიც ასეთ მძიმე შემთხვევებს თავიდან აგვეცილებდა. ფაქტია, რომ კონკრეტულ საპოლიციო დანაყოფებში, ზოგადად მასების მართვის ნაწილში, სპეციალური საშუალებების გამოყენების ნაწილში სამინისტროს აქვს ინსტიტუციური სისტემური პრობლემა, რომელზეც პასუხისმგებლობის აღება ნიშნავს იმას, რომ ერთის მხრივ თანამდებობა უნდა დატოვო და მეორე მხრივ ამითი ალბათ მისცეს საშუალება თვითონ პოლიციას, რომ ხელახლა მიიღოს ლეგიტიმაცია ხალხის წინაშე. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი სამინისტროს მენეჯმენტის თანამდებობაზე დარჩენა მათ შორის ნიშნავს იმას, რომ ძალიან გაუჭირდება პოლიციას და საზოგადოებას ურთიერთობის ახლიდან დაწყება, რომელიც აუცილებლად ჭირდება ამ უწყებას 20 ივნისის მოვლენების შემდეგ. დობის ხელახალი მოპოვება და ახალი ლეგიტიმაცია, რომელიც უნდა მიიღოს პოლიციამ და ამისთვის მე ვფიქრობ პირველი ნაბიჯი არის სწორედ ის, რომ ხალხმა, რომელიც კიდევ ერთხელ ამბობ, აქ როგორ იმუშავა ბრძანების სისტემა, ვინ რა ბრძანება გასცა, როგორ ჩავიდა ეს ბრძანება ბოლომდე და როგორ აღსრულდა ამ წუთას ამ ნაწილზე არ ვლაპარაკობ. მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც უკვე გვაქვს და ის კადრები, რაც უკვე გვაქვს ჩემთვის და სხვებისთვის, როგორც ჩანს ბევრი ადამიანისთვის, არის საკმარისი, რომ ჩვენ ვაყენებდეთ შინაგან საქმეთა მინისტრის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხს, რომელიც გზას გაუხსნის ასევე უკვე შემდგომ ნაბიჯებს პოლიციის და საზოგადოების ურთიერთობაში. ბატონო, და ბოლოს კითხავთ, პრემიერ-მინისტრმა თქვა დღეს, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებს არ აქვთ შეკითხვები ძალის ლეგიტიმურობასთან და პროპორციულობასთან დაკავშირებით. თქვენ ხომ არ იცით, რომელ საერთაშორისო ორგანიზაციას შეიძლება გულისხმობდეს, ხომ არ გინახავთ მსგავსი ტიპის დასკვნა, რადგან მისგან ვერ მივიღეთ კონკრეტულად ეს პასუხი? არა, არ ვიცი, ნამდვილად არც მგონია, რომ რაიმე დასკვნა სრულფასოვანი 20 ივნისის მოვლენებზე, რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციას უკვე მომზადებული ქონდეს, საჯარო ყოველ შემთხვევაში ასეთი დასკვნა არ არის. ჩვენ შეიძლება ვკამათობდეთ აქციის დაშლის სამართლებრივი საფუძველი იყო თუ არ იყო, რაც ჩემთვის ახლა ამ წუთას საკამათო არ არის და ამ ინფორმაციით რაც მაქვს ეს ანგარიში გვიწერია კიდეც, თუმცა არავისთვის საკამათო არ ყოფილა და არ არის, რომ დაშლის ნაწილში პოლიციამ არაპროპორციული ძალა გამოიყენა და გაცდა ლეგიტიმურ მიზანს, რომელიც შეიძლება ღამის 12 საათზე ქონდა. და შემდეგ უკვე მთელი ღამის განმავლობაში ვიხილეთ ის, რაც ვიხილეთ. ძალიან მძიმე კადრები, ამიტომ მე აქ არც ვუშვებ, რომ ადამიანის უფლებებზე მომუშავე რომელიმე ადგილობრივ ან საერთაშორისო ორგანიზაციას ამ ნაწილში განსხვავებული მოსაზრება ქონდეს.
ძალიან დიდი მადლობა სოფო ვერძულს უსმენდით პირდაპირ ეთერში EMS-ის წარმომადგენელს, რომელსაც გითხრა საკუთარი პოზიცია, რომელიც ეყრდნობოდა EMS-ის ანგარიშს, რომელიც მომზადდა სწორედ 20-21 ივნისის ღამის მოვლენების კვლევის შედეგად და ასევე მოვისმინეთ რეკომენდაციები, რომელიც იწყება უმაღლესი თანამდებობის პირის შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომით და სრულდება ოპოზიციის პასუხისმგებლობაზე საუბრით. ამავე თემაზე და დღის სხვა თემებზე ახლა საუბარს განვაგრძობ დავით ჭიჭინაძესთან ერთად და მოკრებელი დეპუტატი დავით ჭიჭინაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ პირველ რიგში პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადებების შეფასებით. ჩვენ კიდევ ერთხელ მოვისმინეთ დღეს, რომ ძალა იყო ლეგიტიმური და ამას ადასტურებენ საერთაშორისო ორგანიზაციებიც. პირველ რიგში თქვენ შეფასებას მოვისმენ ამ თემაზე. არ ვიცი, მე ხა სიმართლე გითხრათ, დიდი ექსპერტი ამ დარგში არ ვარ, მაგრამ ის რაც ემოციურად მე დავინახე, ძალიან შემაწუნებელი იყო და მე მგონი ჩვენი საზოგადოების ყველა წევრისათვის, განსაკუთრებით რაც ახალგაზრდებთან მიმართებაში იყო დასახიჩრებული ახალგაზრდები, დასახიჩრებული ბავშვები და ჟურნალისტები. ხა მე რაც უყურებ ტელევიზიაში, რამოდენიმე გასულა დავინახე პირდაპირ მიზანმიმართულად ჟურნალისტების მიმართ და მე არ მგონია რომ ეს რაღაც ლეგიტიმური იყოს და რაღაც იმაში ეტეოდეს, რაღაც ჩარჩოებში, იმიტომ რომ თუ არის ვიღაცა შეიარაღებული მას ხელში უჭირავს რამე ბლაგვის საგანი და უტევს ზოგადად პოლიციელს ან სამართალდამცავს, იქ სხვა საქმეა, მაგრამ როდესაც ჟურნალისტები აშუქებდნენ, ჩვენ ხედავდით, რომ ძალიან ძიმე პირობებში უწევდათ მათ ისედაც მუშაობა და შესაბამისად კიდე საკმაოდაც დაზიანდნენ. ამიტომ ვერანაირად ვერ გავიზიარებ პრემიერ-მინისტრის განცხადებებს, ესე რომ ვთქვათ, და საერთოდ მაგ ადამიანმა თვითონვე გააკეთა, რომ ეს მათი სტილი არ იყო და დღეს თუ ეყრდნობა უცხოელების გადაწყვეტილებებს და სხვების დასტური ჭირდება, მაშინ არ ვიცი, ვინ ღებულობს ამ ქვეყანაში გადაწყვეტილებებს და ვის გადაწყვეტილებებს ახმოვანებს ეს ადამიანი. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ დავინახეთ, რომ უმაღლესი თანამდებობის პირი, პრემიერ-მინისტრი ქვეყანაში არ არსებობს. თქვენ როგორ ფიქრობთ, მასაც აქვს პასუხისმგებლობა იმ პროცესებზე, რაც განვითარდა 20-21 ივნისის ღამით, თუ ეს არის მხოლოდ თქვათ შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობა? ხა ლევან კობერიძის განცხადება გავრცელდა სწორედ ამ თემაზე, რომ პრემიერ-მინისტრმაც უნდა აიღოს პასუხისმგებლობა ამ მოვლენასა და ტრაგედიაზე, რაც განვითარდა პარლამენტის შენობის წინ. რა თქმა უნდა, მთავარი დამამშვიდებელი იმ მომენტში იყო პრემიერ-მინისტრი. რაღაც ძალიან არაადეკვატურია, რომ თურმე ის სიტუაციას არ ფლობდა. გვერდი იყვნენ ეგ და შინაგან საქმეთა მინისტრი, ეგ აკეთებს ისეთ განცხადებას, რომელმაც პრაქტიკულად ყველა წინა განცხადებას შინაგან საქმეთა მინისტრს ხაზი გადაუსვა, იმიტომ რომ არავინ რო იძახიან, რომ გავაფრთხილეთ მომიტინგეები დაშლასთან დაკავშირებით, თუ პრემიერ-მინისტრის განცხადება აბსოლუტურად საპირისპიროს გულისხმობდა, რომ ეს მათი მეთოდი არ არის, ისინი ამას არ მიმართავენ და შესაბამისად გამოვიდა, რომ პრემიერ-მინისტრმა ეს ადამიანები შეაგულიანა, თუ ჩვენ ვთვლით, რომ ამ ქვეყანაში სახელმწიფო გადატრიალება მზადდებოდა და რევოლუცია, პრემიერ-მინისტრის განცხადება, რომ ისინი იარაღს გამოიყენებდნენ და არც ემსადენს და არც წყლის ჭავს, მაშინ გამოდის, რომ მან მოაწყო პროვოცირება ადამიანების გამხნევება და მომიტინგეებმა თუ ვინც უტევდა თუ როგორც შეიძლება მათ დავარქვათ, მე ამბოხებს როგორც ესენი ეძახიან ბრჭყალებში, არ ვიცი, მე ისარგებლეს პრემიერ-მინისტრის განცხადებით და გამოდის, რომ მისი პასუხისმგებლობა არანაკლებია ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარის და იგივე ვთქვათ შინაგან საქმეთა მინისტრის. ბატონ დავით, თამამად საუბრობთ ვთქვათ პასუხისმგებლობაზე, როცა საქმე ეხება ხელისუფლებას, პრემიერ-მინისტრს, შინაგან საქმეთა მინისტრს, დღეს ვნახეთ დისკუსია და დიდი აზრთა სხვადასხვაობა ოპოზიციის პასუხისმგებლობის ნაწილში. მე თქვენი პოზიცია მაინტერესებს, მოისმინეთ ალბათ ევროპული საქართველოს საუბრობს, რომ აქ სამართლებრივზე არა პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზეა საუბარი, რომ იმ საღამოს იყო გაუმართლებელი ხელისუფლებისთვის საბაბის მიცემა, გულისხმობ ნიკა მელიას განცხადებებს და არის მოსაზრება, რომ ამ თემაზე საუბრის დრო ახლა არ არის, რადგან წვავე და ღიაა 20 ივნისის ჭრილობები. თქვენ რომელ ბანაკში ხართ აი ამ პოზიციებიდან, როგორ ფიქრობთ, უნდა ვისაუბროთ თუ არა ოპოზიციის პასუხისმგებლობაზეც ისეთივე სიმწვავით დღეს, როგორც ვსაუბრობთ ხელისუფლების პასუხისმგებლობაზე? რა თქმა უნდა, შესაბამისად ოპოზიციაც ძალიან უპასუხისმგებლოდ მოიქცა, შესაბამისად, როდესაც ხალხს მოუწოდა, მე თვითონ იმ მომენტში ვიყავი
მომიტინგეების გვერდზე მაგ მომენტში და როდესაც თქვენს რომ შევდივართო, იქ ძალიან დიდი ნაკადი მომიტინგეების მოწყდა და წავიდა, დაიშალა. იმიტომ რომ ის ადამიანები აცხადებდნენ პირდაპირ რომ ისინი არ იყვნენ აქ რევოლუციისთვის მოსულები და ისინი იყვნენ პროტესტის გამოსახატავად და ეს პროტესტი არ გულისხმობდა პარლამენტში შესვლას ან სადღაც შევარდნას და რაღაც ძალადობრივ აქტებს. ეს ადამიანები ზოგადად მთელი მსოფლიოს დასანახად ახმოვანებდნენ იმ თავის პროტესტს, რომელიც გამოიწვია იმ უღირსმა საქციელმა, რომელიც ხელისუფლებამ ჩაიდინა და სავარძელში, პარლამენტის სავარძელში ჩასვა ის ადამიანები, ვინც ჩასვა. და აქედან გამომდინარე, როდესაც ნებისმიერი პოლიტიკური ძალა საყოველთაო სახალხო აღშფოთებას, რომელიც არის მიმართული კონკრეტული ქმედების წინააღმდეგ და ცდილობს სათავისოდ მოირგოს და ამითი ხელისუფლებას დაეპატრონოს, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან უპასუხისმგებლო და შესაბამისად მათაც არანაკლები წვლილი მიუძღვით იმ განვითარებულ მოვლენებში, როგორც ხელისუფლებას. ამ ორმა სუბიექტმა და ჩვენ ვიცით, რომ არც ერთისთვის არის ეხა დღევანდელი გადასახედიდან უცხო მომიტინგეების დარბევა და არც მეორესთვის და მათ შორის პრაქტიკულად ზღვარი უკვე დიდი ხანია წაშლილი და ბატონ დავით, ვისაუბროთ. არ მგონია რომ ესენი ეხა კი ბატონო, ვისაუბროთ თემაზე, რომელზეც შეხვედრა გაიმართა დღეს პარლამენტში, დიახ, დაასრულეთ. რომ ამ ადამიანებს ეხა მანდამაინც დასახიჩრებული ადამიანების ბედიღბალი აწუხებდეთ დღეს, რასაც ჩვენ ვხედავთ, ისევ და ისევ პოლიტიკური ძალადობა აქვს ერთმანეთის მიმართ. გასაგები. ვისაუბროთ თემაზე, რომელიც პარლამენტში იყო დღეს თქვენი შეხვედრის მიზეზი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებთან. ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი მიდის პარალელურად იმ პროცესების, რაც ვითარდება ვთქვათ რუსთაველის გამზირზე და როგორც ჩანს ეს პროცესი არ მიდის ისე გამჭვირვალედ, როგორც ეს უნდა იყოს. როგორ ფიქრობთ, რამდენად სამართლიანია, ლეგიტიმურია ანადოლიძის და ნაზი ჯანეზაშვილის მოთხოვნები, რომ საერთოდ უნდა შეჩერდეს ეს პროცესი და დაიწყოს თავიდან. პროცესი, რომელშიც ჩაიდო ძალიან დიდი ენერგია და დაიხარჯა ძალიან დიდი დრო. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ყველაფერი თავიდან არის დასაწყები. დღევანდელი შეხვედრის შემდეგ რა შთაბეჭდილება დაგრჩათ? მე უბრალოდ ერთ რამეს ვიტყვი, რომ შესაბამისად ამ პროცესმა არ გამოიწვია სათანადო დობა, ეს იქიდან ჩანს, რომ იმდენად მცირე განაცხადები იყო შესული ამ თანამდებობების დასაკავებლად, რომ კვალიფიციური იურისტების მხრიდან არ იყო სათანადო დაინტერესება გამოხატული ალბათ, იმიტომ რომ ადამიანები საკუთარ თავს პატივს ცემენ და არ იტყუებენ თავს, რომ მათ პროფესიონალის ვინმე დააფასებს და წინასწარ არ იქნება განსაზღვრული თუ ვინ დაიკავებს ამ სავარძელს. მიუხედავად იმისა, რომ თითქოს პარლამენტმა უნდა მტკიცოს მათი კანდიდატურები. და აქედან გამომდინარე, მე ვთვლი, რომ საერთოდ დღეს ამორალური არის, როდესაც ქვეყანაში ესეთი დაძაბული სიტუაცია არის, ერთ-ერთი შტო ხელისუფლების ჩუმად ვერაგულად ატარებდეს და აგრძელებდეს თავის მუშაობას. ჩვენ ხედავთ, რომ საკანონმდებლო საქმიანობაც კი შეჩერებულია და ზუსტად ვიტყვი, რომ დღეს, როდესაც ქვეყანას ტკივა ის, რაც გამოვიარეთ, არ შეიძლება ამ მომენტში სხვა რაღაცეებზე ვიყოთ გადართული და ამ მოვლენებიდან გამოწვეული ყველაზე დიდი დანაკლისი ქვეყნისთვის, ეკონომიკური დანაკლისი, ამასთან მიმართებაში არანაირი ქმედებები არ ხორციელდება და ის, რომ ვიღაცას უნდა ხელისუფლება მიიტაცოს სხვადასხვა მეთოდებით, რა თქმა უნდა, ეს აღმაშფოთებელია და მე ვფიქრობ, რომ პროცესი არის შესაჩერებელი, დასაპაუზებელი, სულმცირე და იმის შემდეგ გასაგრძელებელი, როდესაც ქვეყანაში ეკონომიკური სიტუაცია გამოსწორდება რეალურად აი ამ მოვლენებიდან გამომდინარე და ეს მოვლენებით ჩაცხრება. დღეს კაკიზოიძის პოზიცია იყო ძალიან საინტერესო ამ თემასთან დაკავშირებით. მან თქვა, რომ არ იქნება ურიგო თუ შემდეგ პარლამენტსაც დაუტოვებენ ლეგიტიმაციას, რომ შეარჩიონ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. თქვენ როგორ აღიქვით ეს განცხადება, აღიქვით თუ არა პარტიაში არსებული განწყობების ასახვად და ფიქრობთ თუ არა, რომ ამ თემას შეიძლება თანამოაზრეები ყავდეს გუნდში? არ ვიცი, მე არ მგონია ხა დღეს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდეს რომელიმე ერთეული წევრის განცხადებას. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხედავთ გადაწყვეტილებები როგორ მიიღება. თუნდაც შემდეგ რაც არ უნდა უსამართლოდ გამოჩნდეს ეს გადაწყვეტილება, ამ გუნდს უკვე დღეს მორალური უპირატესობა, რომელიც მას უნდა გააჩნდეს და საერთოდ სიტყვის ძალა ყოველივე დეპუტატის, რომელიც მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა იყოს, იმიტომ რომ სიტყვისგან შედგება, დაპირებებისგან შედგება ჩვენი პროფესია და შემდეგ ამ დაპირებების შესრულებისა ეს ზღვარი და ეს ვალდებულებები ქართული ოცნების დეპუტატებს პრაქტიკულად დაკარგული აქვთ, იმიტომ რომ მათ აბსოლუტურად სხვა დავალებების შესრულება უწევს, ვიდრე ხალხის დავალებების და აქედან გამომდინარე შეიძლება კაკის კი უნდა რომ ხალხის მხარე დაიჭიროს, მაგრამ არ მგონია რომ მან ეს შეძლოს. იქიდან გამომდინარე რომ ქართულ ოცნება
პრაქტიკულად დღეს იმ ჯგუფთან ერთად, რომელიც დაპატრონებულია სასამართლოს, ცდილობს მაქსიმალურად მიიტაცოს სასამართლო ხელისუფლება. დიდი მადლობა დავით ჭიჭინაძეს დამოუკიდებელ დეპუტატს უსმენდით. პირდაპირ ეთერში პარლამენტში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დღეს შეხვედრა გაიმართა დამოუკიდებელ დეპუტატებსა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ორ არამოსამართლე წევრს, ანადოლიძესა და ნაზი ჯანეზაშვილს შორის და უმრავლესობიდან ბიძინა გეგიძე და აკაკი ზოიძე ესწრებოდნენ ამ შეხვედრას. უმრავლესობის პოზიციაში ჩვენ არამხოლოდ სასამართლოს თემაზე მოვისმენთ უკვე რეკლამის შემდეგ. გურამ მაჭარაშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, დაგვეყოთ. დღის ამბები 4-ზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ბრუნდება. საუბარს განვაგრძობთ ქართული ოცნების წევრთან გურამ მაჭარაშვილთან. მოგესალმებით ბატონო გურამ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენთანაც მინდა საუბარი დავიწყო პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის განცხადებით, რომელმაც თქვა, რომ უნდა წავიკითხოთ საერთაშორისო ორგანიზაციების ის დასკვნები, სადაც ძალის ლეგიტიმურობაზეა საუბარი. ხო ვერ მეტყვით, რომელ დასკვნას გულისხმობდა კონკრეტულად პრემიერ-მინისტრი, ან თქვენ თუ იცნობთ ასეთ დასკვნას? მოგესალმებით, თამარ, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის გარემოება აუცილებლად, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი ქვეყნების და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების განცხადებები და დასკვნები, როცა საუბარი არის ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, სწორედ არის გაანალიზებული. ვგულისხმობ იმას, რომ ჩვენი დამოკიდებულება ამ შემთხვევაში ოცენვისის მოვლენების შემდგომ იყო აბსოლუტურად სწორად გაანალიზებული, პრაგმატულად დანახული, რაც ერთის მხრივ მიუთითებს იმაზე, რომ ჩვენ სპონტანურად არ ვიღებთ გადაწყვეტილებებს, მაგრამ მეორეს მხრივ აუცილებლად უნდა დავანახოთ საზოგადოებას, რომ არსად არავის არასდროს აღარ გაუჩნდეს იმის სურვილი, რომ მაგალითად მშვიდობიანი მოსახლეობის უწრფელი დამოკიდებულება და ემოცია გამოიყენოს სათავისოდ და მოუწოდოს ადამიანებს, რომ შტორმით შევიდნენ მთავარ პოლიტიკურ ორგანოში და მეორე ის, რომ არც ერთი, არც მოქალაქე და არც ამ შემთხვევაში პოლიციელი თუ ის თავის ფუნქციებს გადააჭარბებს, არ დარჩება დაუსჯელი, ვიმეორებ იმ შემთხვევაში თუ კი ასეთი ტიპის გადაცემებს ჰქონდა ადგილი. ანუ ეს ორი მიმართულება ჩვენთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ დანარჩენმა მსოფლიომ დაინახოს, რომ ჩვენ ქვეყანაში სახელმწიფოში არის ხელისუფლება, რომელიც ერთის მხრივ გამოხატვის თავისუფლებას უზრუნველყოფს ძალიან მაღალი სტანდარტებით და ჩვენ ხედავდით, რომ 2 საათის განმავლობაში ხდებოდა ზუსტად ამ სტანდარტის დაცვა პოლიციელების ჯანმრთელობის ხარჯზე, საერთაშორისო ორგანიზაციამ დაინახა ეს, რაზეც თქვენ ამბობთ, თუ მეტყვით ვინ დაწერა, რომ ლეგიტიმური ძალა იყო გამოყენებული და ასე შემდეგ, იმიტომ რომ Human Rights Watch-ში გაგვახსენდა მხოლოდ სადაც კონკრეტულ გაფრთხილების არარსებობაზე, ტყვიების გამოყენებისას პროტოკოლის დარღვევაზე, მოკლედ ბევრ თემაზე იყო საუბარი და თუ მეტყვით კონკრეტულად, რომელი საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნაზე არის საუბარი. რომელიმე ამ შემთხვევაში თქვენზე მოსახელებული ორგანიზაციაშიც დიახ. კი ბატონო, მოგახსენებთ, თუ ჯერ ვიტყვი, რომ გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, რაც პირდაპირ კავშირში არის ოცენვისის მოვლენებთან დაკავშირებით, არის Freedom House-ის დირექტორის კომენტარები, სადაც მან პირდაპირ დაწერა, რომ გამოხატვის თავისუფლება არ გახლავთ მარტივი რამ, ერთის მხრივ აუცილებლად უნდა იქნას დაცული ერთი მხარის გამოხატვის თავისუფლება, თუმცა ამ გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფის ხარჯზე არ უნდა მოხდეს მეორე მხარის უფლებების შეზღუდვა. ეს გახლავთ ერთ-ერთი საერთაშორისო ძალიან ძლიერი და ავტორიტეტული ორგანიზაციის ხელმძღვანელის კომენტარები. კიდევ ჩაშლილი არის და ის საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ დიდი ბოდიში ცუდად გავიგეთ. კიდევ ერთხელ თუ გამიმეორებთ, რომელ ორგანიზაციაზე მითხარით ბოდიშს გიხდით? Freedom House-ის დირექტორის კომენტარები, რამდენიმე დღის წინ უყურე, ზუსტ თარიღს მე ვერ გეტყვით, თქვენ შეგიძლიათ გადაავლოთ თვალი, მან ამ მოვლენებთან და პროცესებთან დაკავშირებით ძალის ლეგიტიმაციაზე იყო საუბარი, რომ ხელისუფლებამ ლეგიტიმური ძალა გამოიყენა, ეს ნათქვა. დიახ. კი ბატონო, კარგით ნახავთ გადავალოთ. იცით როგორ არის ჩვენ იცით აქ საუბარი არის იმაზე, კიდევ ვიმეორებ, რომ გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფასა და სახელმწიფო ინსტიტუტების დაცვა შორის გარკვეული ბალანსი არის დასაცავი. ეხლა ის რომ გამოხატვის თავისუფლება უზრუნველყოფილი იყო 20 ივნის, ესეც დაინახა საერთაშორისო საზოგადოებამ, იმ კუთხით კიდევ ვიმეორებ, რომ ეს აღსანიშნავია აუცილებლად, რომ პოლიციელების ჯანმრთელობის და ამ შემთხვევაში ზოგიერთ შემთხვევაში სიცოცხლის რისკის ფასადაც კი ხდებოდა, მაგრამ
მეორეს მხრივ აუცილებელია რომ საზოგადოებას ქონდეს გასწავლა რომ მას ყავს ისეთი ხელისუფლება რომელიც დაიცავს სახელმწიფო ინსტიტუციას ზოგადად ქვეყანაში დაიცავს როგორც ეკონომიკურ უსაფრთხოებას ისე ზოგადად უსაფრთხოებას იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ საქართველოს ვითარდება სწორედაც რომ რეგიონში უსაფრთხოების ხარისხის ამაღლების ხარჯზე თუ ინვესტიციები იზრდება და თუ ჩვენ ეკონომიკა ვითარდება როგორ ფიქრობთ აი ამ კითხვას ძნელი ამ კითხვის ემოციების გარეშე დასმა თუმცა მართლა სამართლებრივი კუთხით გეკითხებით აი მაგალითად როცა ამბობთ რომ მოქალაქეს უნდა გქონდეს განცდა რომ მას იცავს სახელმწიფო მაკო გომურს რა განცდა ექნება კიდევ ერთხელ ვამბობ სენტიმენტების გარეშე რთულია მაგრამ ეხლა აი სამართლებრივი კუთხით ვსვამ ამ კითხვას რა განცდა უნდა გქონდეს მაკო გომურს რომელსაც დღეს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ უთხრა რომ მის საქმეში დამნაშავის მოძებნა არის შეუძლებელი. კახა საბანაძის კომენტარი იყო, რომელმაც თქვა, რომ ეს არის შეუძლებელი იმის დადგენა თუ ვინ დააკარგვინა მას მხედველობა. რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ ამ ტიპის განცხადება მაშინ, როცა გამოძიება არ არის დასრულებული პროკურატურაში? პირველ რიგში აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ბოლო დღეების განმავლობაში იმ პროცესების პოლიტიკური შეფასებების გარდა აღარ არის მოკითხვა ზუსტადაც იმ მოქალაქეების მიმართ, ვინც დაზიანდნენ, იმ დაზიანებული ტექნიკის მიმართ, რაც ამ პროცესებს მოყვა, როგორ ზრუნავს სახელმწიფო, რა ხარჯები მიდის ამ მიმართულებით. ამ ტიპის სახელმწიფო ეს მოვალეობა. მე უბრალოდ ხო კითხვას ვარ. ამიტომ და მოვალეობა როა, მოვალეობას როგორ ვასრულებთ, ხომ დიდი მნიშვნელობა აქვს. თორემ ჩვენ გვახსოვს ხელისუფლება რომელიც ამ მოვალეობას როგორ ასრულებდა ხო კარგად თუმცა იყო გზა ეს მოვალეობა არ ყოფილიყო შესაძლებელი ამაზეც არის დავა შესაძლოა ეს მოვალეობა ამხელა ტვირთის სახელმწიფოს არც დასწრებზე კიდევ ვიმეორებ აბსოლუტურად გეთანხმებით ის რომ ეს საკმაოდ ემოციური საკითხია და ვიმეორებ ეს ჩვენ არაერთხელ დავადასტურეთ იმით რომ მაქსიმალური ყურადღება იქნა ყველა მოქალაქის მიმართ და ყველა იმ პოლიციელის მიმართაც გამოჩენილი, რომლებიც დაზიანდნენ ამ პროცესებში, ეს ერთი, აი ეს მე მგონი განცდას უნდა უჩენდეს ადამიანს, რომ სახელმწიფო ყველა მოქალაქის თუ საჯარო მოხელის მიმართ იქნება ადეკვატურად თანაბრად და ბალანსი იქნება დაცული ყურადღებას მიაქცევს ეს ერთი და რაც მთავარია, ის რომ ის ძალიან დიდი სიკეთე, რაც იდგა საფრთხის ქვეშ. აი მოდით გარკვეული ბალანსი გავაკეთოთ. რაც ეხება სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას. მოდით ჯერ ამაზე დავასრულოთ საუბარი, როცა გამოძიება არ არის დასრულებული, რას ნიშნავს შინაგან საქმეთა მინისტრის განცხადება, რომ ამ საქმის გამოძიება შეუძლებელია. თან მის უწყებაში არ მიდის ეს გამოძიება. იცით, კონკრეტულად ამ ფაქტს თუ შეაფასებთ და კი ბატონო სახელმწიფო გადატრიალებაზე. კონკრეტულად რა თქმა უნდა, ეხლა მე კონკრეტულად შინაგან საქმეთა მინისტრმა კომენტარიც გააკეთა, ბუნებრივია, მას აქვს მეტი ინფორმაცია და მას აქვს მეტი შესაძლებლობა და წვდომა იმ გამოძიების დეტალებთან, რაც მას გააჩნია და მის უწყებაში არ მიდის გამოძიება, პროკურატურა აწარმოებს. მე გეკითხებით შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს. მაგრამ ის ჩართულია უფრო. დიახ. და მეც მაგაზე პასუხობ ზუსტად რომ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე უშუალოდ მონაწილეობდა ამ პროცესებში, გულისხმობ უზრუნველყოფას ამ პროცესებისას და მეტი სწორმა იქნება მეთქი მაგას ვამბობ რომ მეტი დეტალები რატომ გეკითხებით აი როცა გიორგი გახარიას პასუხისმგებლობაზე ვსაუბრობთ მაშინ პირიქით გვესმის რომ ეს ორი დამოუკიდებელი უწყებაა და შინაგან საქმეთა სამინისტრო არ ერევა პროკურატურის საქმეში ეხლა თქვენ პირიქით მეუბნებით და ამიტომ გკითხეთ არა მოდით ესე რაღაცნაირად ჩამოყალიბდეთ რომ პროკურატურა არის რომელიც გამოძიებაზე ზედამხედველობას აწარმოებს და შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ის ორგანო არა მხოლოდ მაგრამ ამ შემთხვევაში რადგან ამაზე ვსაუბრობთ რომელიც იქ მართლწესრიგს უზრუნველყოფდა ამ შემთხვევაში კიდევ ვიმეორებ ახლა შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეს აქვს თავის წვდომა და უფლებამოსილება რომ გააკეთოს კომენტარები იმაზე რაზეც ჩათვლით საჭირო და მე დარწმუნებული ვარ რომ მას საკმარისად აქვს ამისი შესაძლებლობა და ის გასცემს პასუხს ისე როგორც თვითონ ჩათვლით საჭირო და ვფიქრობ რომ ამომწურავადაც მაგრამ ის რა თქვენ იკითხეთ მოქალაქეების მიმართ განცდის არსებობა, როგორ უნდა იყოს განცდის არსებობა, რა განცდა უნდა გქონდეს, რა თქვენ კითხვა. დასვით მოქალაქეს. განცდა უნდა გქონდეს ესეთი, ზუსტად, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ძალიან დიდი სიკეთის უზრუნველყოფაზეა საუბარი,
ეს გახლავთ ქვეყანაში არსებული უსაფრთხოება, პოლიტიკური უსაფრთხოება, სახელმწიფო უსაფრთხოება, რაც მთავარია, ეკონომიკური უსაფრთხოება, რომელიც თავი და თავია ჩვენი ქვეყნის განვითარების. ამაზე სამწუხაროდ არამე ყურადღებას არ ამახვილებს. თქვენ როგორ გონიათ ახლა იქ უტრირებულად ვიკითხავ, თავი უნდა დაიმშვიდონ იმით, რომ მათი ჯანმრთელობა ემსხვერპლა გაცილებით მაღალი სიკეთის დაცვას? შემიძლია ეს ასე მივიღო? ვიტყვი ამას უტრირებულად. ნუ კარგი შეფასებაც თქვენ თავად თქვენ კითხვას კარგი შეფასება მიეცით. მე არ მინდოდა ამის თქმა, მაგრამ ეს უტრირება ამ შემთხვევაში არ გამოგვადგება, რატომ იცით თამარ? იმიტომ რომ სახელმწიფო არ არის მარტივი მექანიზმი. ამაში გეთანხმებით და არც ხელისუფლებაში ყოფნა არ არის მარტივი. იმიტომ რომ ნებისმიერ პროცესებზე, მათ შორის ისეთ პროცესებზე და იმ პროცესების შედეგებზეც, რომელშიც ჩვენ ბრალი არ მეგვიძღით, მაინც ჩვენ ვართ პასუხისმგებლები. ამაში გეთანხმებით და ჩვენი პლუსი ხელისუფლების სწორედ ეს არის, რომ იმ პროცესებზეც კი რაც ოპოზიციის თუ სხვა საზოგადოების წარმომადგენლების ბრალეულობით ხდება, პასუხისმგებლობა გარკვეულ წილად ჩვენ გვაქვს ვიღებთ და ამას არ გაურბივართ. აი ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი დამსახურება. ეს ერთი და მეორე, მოქალაქეს იმის განცდა უნდა გაუჩნდეს იმ იდენტიფიკაციის შემდგომ, რაც ჩვენ გავაკეთეთ ამ პროცესებთან მიმართებაში, რომ ჩვენ ობიექტურად სწორედ ვაფასებთ პრობლემებს, რაც არის არასწორი, ამასაც ვამბობთ, რაც არის შესაძლო გადაცდომა, ამასაც ვამბობთ, რომ გამოძიება იქნება, მაგრამ ჩვენ სწორედ ეს მინდა რომ როცა ამბობთ რომ ქვეყანა არ გაურბის პასუხისმგებლობას, მე აღარ ვიკითხავ გიორგი გახარიას პასუხისმგებლობაზე, რადგან გუნდის პოზიცია არის ნათელი. აი იყო საუბარი რომ ერთეული გადაცდომები იყო იქ. მაშინ როცა ამ ერთეულ გადაცდომებზეც კი ვერ ვხედავთ წინსვლას 25 დღის განმავლობაში, მაშინ რა ტიპის პასუხისმგებლობაზეა, რა ტიპის სანდოობაზეა საუბარი. 25 დღის შემდეგ ჩვენ არ ვიცით არც ერთი პოლიციელის, არც ერთი სამართალდამცველის პასუხისმგებლობის შესახებ. ჯერ ერთი მინდა გითხრათ, რომ რამდენიმე პოლიციას და მათ შორის მაღალ ჩინოსანსაც გამოძიების დასრულებამდე შეუჩერდა უფლებამოსილება. ეს პასუხისმგებლობას არ ნიშნავს. დიახ, უფლებამოსილება შეჩერდა, თუმცა საქმე არ აღძრულა. ჩვენ არ ვიცით პასუხისმგებლობის. სამართლებრივი თვალსაზრისით მე იურისტიც გახლავართ და სამართლებრივი თვალსაზრისით ერთ დღეში და ერთ კვირაში არ ხდება ასეთი ტიპის დანაშაულების. თუმცა ხომ იყო იქ რამდენიმე შემთხვევა, როცა ადამიანი იყო იდენტიფიცირებული და ვერ ვიტყვით რომ ამას დროს სჭირდებოდა. მე შეგნებულად არ ვამბობ მის სახელს და გვარს, მაგრამ გახსოვთ ეს ცნობილი კადრი, როცა მაგალითად ოპერატორს უმიზნებს ხომ, ერთ-ერთი სპეცრაზმელი და მეორე ხელს აუკრავს. იქ სახელით და გვარით არის იდენტიფიცირებული ადამიანი, თუმცა მის მიმართაც არ ვიცით ჩვენ პასუხისგების თემა. იდენტიფიცირებული არის ასევე იქ პოლიტიკური პარტიების ლიდერებიც, რომლებიც ისეთი განცხადებებით შემოიფარგლენ, რომელიც შემდგომში საფუძველი გახდა სისხლისამართლის დევნის აღძვრის, მაგრამ რა ვქნათ ეგრევე დავაკავოთ. ჩვენ ველოდებით, აი, ხო და მაგას ვამბობ ზუსტად, როგორ ვერა ვიმეორებ, რამდენიმე პოლიციელს შეუჩერდა უფლებამოსილება და მიმდინარეობს გამოძიება რა ნიკამელიას მიმართ სხვა რამე მიმდინარეობს გამოძიება მიმდინარეობს და შემდგომ ეს გადაეცემა სასამართლოს და ის იმსჯელებს იმის თაობაზე იყო თუ არა იქ დანაშაულის ნიშნები რატომ გვინდა რომ ჩვენ თქვა სტანდარტები შევცვალოთ ერთის მხრივ ძალიან დავაკვირდეთ ობიექტურად და კი ბატონო დავაკვირდეთ ამ შემთხვევაში ნიკამელიას პროცესს და მეორე შემთხვევაში თუმცა მელიას გარდა სხვა დაკავებულებიც არიან გამბოხის და გადატრიალების ცდელობის თემაზე იქ არიან არ არის მხოლოდ მელიას პასუხისმგებლობა ამას ვამბობ თამარ ნახეთ დავასრულოთ საზოგადოებამ უნდა იცოდეს რომ ერთხელ და სამუდამოდ ქვეყანაში უნდა იყოს კანონის წინაშე ყველა მართალი პოლიციელიც ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელიც პოზიციური პარტიის წარმომადგენელიც და ასე შემდგომ და შინაგან საქმეთა მინისტრიც ბატონო გურამ მიმართულებითაც არის შინაგან საქმეთა მინისტრიც მათ შორის მანდაც მივალ მანდაც მივალ გიპასუხებთ აუცილებლად ერთის მხრივ ის რომ ვინც არის ამ წამქეზებლების ორგანიზატორი თუ წევრი და მეორეს მხრივ სავარაუდო გადაცდომის მონაწილე პირი ეს იქნება პოლიციელი თუ იქნება სხვა თანამდებობის პირი ძალოვან უწყებებში ეს სტანდარტი დაცულია და ძალიან მინდა გთხოვოთ თქვენს და საზოგადოებას ამ შემთხვევაში რომ სწორად ანუ იდენტიფიცირება სწორად გავაკეთოთ და მე დარწმუნებული ვარ საზოგადოება თვითონ გამოიტანს დასკვნებს რაც არაერთხელ გაუკეთებია და ამის მაღალი მოლოდინი მაქვს რაც ეხება შინაგან საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობაზე თქვით თქვენ პასუხისმგებლობა არ არის მხოლოდ გადადგომა დღევანდელ რეალობაში როდესაც ქვეყანაში ასეთი პროცესები მიმდინარეობდა და ეხლაც გარკვეულწილად მიმდინარეობს გადადგომა ნამდვილად არ არის პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობის აღების სხვა რა ფორმა შეგიძლიათ მითხრათ ბატონო გურამ? რა ფორმებს იცნობთ პასუხისმგებლობის აღებას? გარდა გადადგომისა. დიახ. დავასრულებ. ბატონო
გადადგომა მოხდა მთავარი პოლიტიკური ორგანოს ხელმძღვანელის, ითაც გუნდმა აიღო პასუხისმგებლობა, ამავდროულად დეპუტატმა დატოვა მანდატი, მე მგონი ეს არ არის პატარა ფასი პოლიტიკური, ეს ერთი და მეორე შეეხება ძალოვან მინისტრს. მანაც განაცხადა არაერთხელ, რომ გამოძიების ბოლოს დაველოდოთ რა ვითარებები, რა დეტალები გამოირკვევა და მხოლოდ ამის მერე ვისაუბროთ, ესაც მან თქვა და ჩვენი პოზიციაც არის იმის თაობაზე, რომ რა ტიპის პასუხისმგებლობა იქნება ვიმეორებ, სამართლებრივი თუ პოლიტიკური. პოლიტიკურსაც შეეხება გიპასუხეთ, რომ ჩვენ ეს ფასი გავიღეთ და რაც ეხება მინისტრის გადადგომას და სხვათა შორის აქვე მინდა რომ ძალიან მოკლედ კომენტარიც გავაკეთო, რომ თუ მინისტრის გადადგომაზეა საუბარი არ არის მოთხოვნა ერთის მხრივ, რატო? იმიტომ რომ სავარაუდო გადაცდომები შეიძლება მოხდა, ხო? კი შესაძლებელია, კი ბატონო, პოლიცია. რისი მოთხოვნა არ არის, ბატონო გურამ, რას ლეგიტიმური იყო ეს ჩარევა, მაგრამ რისი მოთხოვნა არ არის? ანუ საუბარი და მოთხოვნა არის იმაზე, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი უნდა გადადგეს, მაგრამ არ არის მოთხოვნა იმაზე, რომ ის წამქეზებელი პირები და იმ პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი მოძრაობის წარმომადგენლები, რომლებიც აი ამ დადებით ემოციას ცუდად იყენებდნენ და აქეზებდნენ ადამიანებს, ამათი პასუხისმგებლობის მოთხოვნა არ არის. კარგი, უნდა დავასრულოთ სამწუხაროდ, თუმცა თქვენ გესმით, რომ პასუხისმგებლობის წონა სხვადასხვა არის, სამწუხაროდ არ გვაქვს საეთერო დრო. დიდი მადლობა, თქვენი პოზიცია მოვისმინეთ. აქვე ვიტყვი, ვეძებდი Freedom House-ის შეფასებას ძალის ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით. ეთერის განმავლობაში ვიპოვე მხოლოდ განცხადება გიორგი გაბუნიაზე, თუმცა ვერ ვიპოვე კონკრეტულად ძალის გადამეტებასთან და 20-21 ივნისის ღამესთან დაკავშირებით Freedom House-ის შეფასება, როგორც გურამ მაჭარაშვილმა გვითხრა, შესაძლოა სწორედ მას გულისხმობდა დღეს პრემიერ-მინისტრი, როცა ამბობდა, რომ უნდა წავიკითხოთ საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნები, სადაც ძალის ლეგიტიმაცია არ არის კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენებული. დღის ამბები 4-ზე ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.